ბაი, აი ელვის პრესლი, King of Rock and Roll. ელვის პრესლი დაიბადა ამერიკაში ხელმოკლე ოჯახში. მაშინ ამერიკაში ეკონომიკური გაჭირვება იყო. ეგრეთ წოდებული სუხოი ზაკონის შემდეგაც მაინც იყო შევიწროებული ხალხი. პრესლებსაც ძალიან უჭირდათ. მამა მისი ძლივს ახერხებდა ოჯახის გამოკვებას. ერთხელ ელვის მაღაზიაში ველოსიპედი მოეწონა, მაგრამ ოჯახმა ვერ შეძლო მისი ყიდვა, სხვადასხვის უყიდეს გიტარა $10 და აიღო თუ არა ხელში ვეღაც გამოსტაცეს და გახდა ვარსკვლავი. მას ჰქონდა სამჯერ მოპოვებული გემი, თუმცა მასწავლებელმა მეორე კლასში დაიწუნა: შენ გამომღერალი არ დადგებაო. ხოდა წავიდა პრესლი და ჩაწერა პირველი ფირფიტა და გადაუხადეს $8. და ამის შემდეგ სულიერ დაანშლაგები იყო მის კონცერტებზე. გამოვიდოდა თუ არა, სულ წივილ-ყივილი ეწყებოდა და ება შოკში ვადევდნენ და ემერჯენსების ჭირდებოდათ. მან მოახდინა კანტრის, ბლუზის და გოსპელის სინთეზი და გახდა როკ-ენ-როლის ერთ-ერთი გაუმეორებელი შემსრულებელი. მე თავად ასეთი როკ-ენ-როლის შემსრულებელი არესა დაემეგულება. საერთოდ დაიღო მოტი ადამიანი. თავის ზედაშ უფრო ვარდისფერი კადილაკი და მეგობრებსაც უქმნიდა ბევრ მანქანებს. მოხდა ისე, რომ პრესლი სასწრაფოდ მარცხენა თვალი. ექიმებმა დაუდგინეს გლაუკომის დიაგნოზი. გლაუკომას ძალიან ძლიერი ტკივილები ჰქონდა და თვითონ ძალიან ტკიოდა და ატარებდა მუქ სათვალეებს. და ტკივილ გამოყენებისაც სვამდა, ისე ძალიან უხდებოდა. ამ ტკივილ გამოყენებებმა კუჭნაწლავი შეუწუხეს, აქეთ თვალი, აქეთ კუჭნაწლავი და მოკვდა ეს კაცი. მის დასაფლავებაზე 50-ივე შტატიდან ყველა ელიტის წარმომადგენელი ჩამოვიდა. სხვათა შორის ამერიკის ჯარში მსახურობდა სატანკო დივიზიაში, ანუ ომამდე ტანკისტი იყო.